Point Bars, Season of Battle, Noisy Boy versus ჩხეი. MC ჩემგან ხელმარცხნივ პირველი რაუნდი. მოვედი ახალი ფანჩების ამალი დრო და განახო მე დონე. ჩინეთის კედელი დიდი და მაღალი მადარეთ ბაგაბაღის დაბალ ღობეს. მე ვჭედავ აქ და შენ ჭედავ ფლოებში თავს დღეს ყველა მზად ვარ ვატარებ მე რიტუალს მებადება განცდა შენ საერთოდ ვიღარ ხო და ახლა მოისმინე გაკვეთილი ფირსთა შენაირ ჯოკერს მე ვახატებ ღიმილს ეს რა ინდი ვერ აღძევდება დილით ამ სუპერმენთან ვარ კრიპტონიტით გამარჯვებას აღვნიშნავ ჯინ ტონიკით პირიდან პირდაპირ პიზდეც ბაზრობ აქ შენ ისევ მარტო ხარ აქ თითქოს ავტო ხარ რა რეპერი ალბათ როლი ვინმემ გათხოვა და ვიძე რატო ხარ SCP ჯერ ვირი რატო ხარ ეს მე ვიცი მზე ბაზარი გაქვს და ნუ იკიდე დრესინგი სტრესი კი დაძლიე მაგრამ მე კი პრესინგი უნდა გავაძლიერო თითქოს ახალ ბენჩინგი და მოხედა რომ შედეგებს ვერ დებენ ეს ვერ შეძლებენ რომ მე შემდგენ ზედ მათ თემს აქ დღეს გავანადგურე მე და დაემშვიდობე თქვენ სულწმენებს იასმა ვნახე შენი ტრეკები რო ჩავრთე მაშინვე გავთიშე ისე ცუდად ისმის მან შენი ხმა რომ მგონია ტოსტერით გამიქცე არ ვიცი როგორ გამიძლებ ცხოვრებაში შრამად გაგიჩნდე ამ ბეთლის მერე აღარ მე მახსოვრები როგორც ზაფხულში ნაძვის ხე ია მოიფარე ფარები ბარები ჩემი ბასრები დანები მიდი დადექით ბარები ია ია დადებით ვერ ვნახე მე შენს ჩლუნგ ვერსებში ეს ყველა მიცის ისეთი იშვიათი დებილი ხარ შენ წითელ წიგნში ხარ შეტანილი ვერ გიშველეს ბიჭო ანონიმურობა მე ვარ აქ თავად ანონიმუსი პიზას კოშკი ვით გადახრა გაქვს შენ შვიდი ფერისკენ განა არ ვიცი სანამ დაუმიზნ ჯერ გადატენე თოფი შენ არა ხარ მეტოქე ხარ პროსტა პოლიგონი ბიტმეიკერი მყავს ჩემი ალტერია ფროდი ვაკეთებ მაინც გაიხევი ბოღმით ეს ვაფშე ვინ ჩემი ფეხებია მე შემიძლია მედმოს ესაც ვანახო კლასი ბიძე გავიჩიტები ჰიკაპი გასწავლით რო გამოათვინეროთ დრაკონი დალში თან მე ერთ რაღაცას გეტყვი შენ თან გაიაზრე ჩემი სიტყვები ამ პროექტში შენ არ დაგრცხება მუდამ ჩემ ჩრდილ ქვეშ იქნები არ ინერვიულო კვირდები ისე განადგურებ ნასიამოვნები იქნები ერთფეროვანი მონოტონური და მე მეტი რაღა დავამატო ყველა ბიძს ერთნაირად ბაზრობ არ გაქ ნიჭი რო შეგაფასო რაც შემოგვსვიდება რო შეგაქანო შეტაჰას ფანო აქ ტონს ნუ იცვლი ხო ჩემი სმენა მიგიხვდა ბიძი არ გინა ფიცი არ გინა ფიცი და ირაკლი შენ დარჩი კარში მე გავიჭრები წინ შეტევაში ტვირთი ბავში ზედმეტი რეპში ხარ ექსკრემენტი ჩაგრეცხე მე კი შენ არა გიყვანენ PVP-ში მაშინ სამყარო უნდა დაიქცეს და როდის იყო რო ელამს არჩევდნენ ბრძოლის ველზე სნაიპერად ფანშე ფიქრისგან თავზე ბოლი მთის მაგრამ ეს ბაზრობს ორჯერ ორს აქ ასეთებისთვის კიდე მოვიცლი უნდა გავწმინდო ეს სფერო და ვერ გამიქაჩავ აქ წადი რან გაგიტან არ ვიმეორებ თავიდან ყველა გაგიჟდა როცა გაისმა ჩემი ხმა დაგონება მერე გაყინა ისეთი ტკბილი ფლოუ მაქვს მე ამ ტიპს ავკიდებ დიაბეტს როგორც მენეჯერი მოლარეს განჩებ თავს მე მოვთხოვ უფრო მეც ჩემი ფლოუ და ფანჩი როგორც ინი და იანი წყალში ეს თავი გავყავი რაში ჩემ ყველა ბგერაშია რაში კატაპულტი შენ ფარში მერე ანგელოზი ზეცაში მე აქედან ხერხს და გიქნევ და აბა ნახვამდის ირაკლი როგორც იქნა გამოამჟღავნებ პოტენციალს რადგან ეს ბათლი შედგა ვარ ცუდი მეტეოროლოგი დღეს აქ და ყველას გაფრთხილებთ მაინც მეორეში მოსალოდნელია ფანჩების სეტყვა ბიფების სახით რაუნდი. ეი იო, MC ჩემგან ხელმარჯვნივ პირველი რაუნდი. ეი, თვალწინ ფურცელი პასტა ოლდსქული გულით მუდამ წე წახმა უკუმარს ტოვეთ მოგიწყე განშა საშელი შენი აქ ტოზა ბართან ბითიაჩია თოლი მედმოსეს თოლი ახლა ვერ წამოხალ სეზონზე მოსი ახლა ვერ გამოხალ სეზონზე ჩემი ბარ ტყილის ხელი სეზონზე ვინაობა შევეკითხე თავზედებს არ ამხელს აზრს გონებაში ვერ თოკავდი სახე გაგაძრე რისი გეშინია ასე მიგაჯუჭვას კაცს და ბარიგა შემოგვეპარა ბიძას ხო გვაფრთე შეხან ონლაინში კი ბავშვი თამაშობ ერთობი მოვედი და თავში წამოგარტყე შენი თვეთობი კიდევ დაიწყე ხო ეს დამბლორი თამაშები რატო დაყვენილი აქანა ვერ შეგიდგები ნაზად ნელენა შენ მყავს შეყოფას გავხარ შენ ხარ ფეიკი ნეიმიც არ გაქ ბადრია მგონი თავზე მალავს ესე ბუა ესე ბუა მოიძე მასკა მოიძე მასკა ესე ბუა ესე ბუა მოიძე მასკა მოიძე მასკა კარგი ეხა დავამშვიდო ტემპი ომიკოსგან დონი ვთხოვე მოგიწია ბეთლი მიმადლოდე დრო რო დაგითმე შენ მე ამ ვერსში ისეთები დაგიწერე კუპლეტ რო დარჩები შეხარ თეორია უცებ ჩაგაბარი არ გატარია ადამიანებს რა ბიჭო. მართლა მომსეტა იმ სოდვაში ფქეზე მეტი მათ თვალის ფერი ცეცხლ შეიწვევი გოჭივი და სუფრაზე მე ჩაგატარებ ჩავატარე დავაძალე კლასს ხალხს გადავასე მაღალი კლასია ჩემში ამ კლასებს რომ ადარებ ცელოფანი ბითი აფიხარ და ნაუს გადა ჩემ გემოზე გატარებ ჩემ ბიძენავში განყალებ შენ ხარ ვითხა დაგიწერე კატასტროფა ანუ მახში გაები და გაჩმორე სადაც ისველია ყველგან უყვინთავებ ისეთი მწოველი ხარ რა გადაკოცნე აიწონას ვზივარ და გადაგწონე ძმა კი არა სახელი შენ შეისწორე დაიწონა შენი მასა მიგატოვეს შენაირი ლაკატით ამოვისროლე ყველა გადავკუზე ჩემი ტაქტიკა ესეთი მაგ ფლოუცა და ფანჩიცა რა ის გელი შეხარ წვეთში ლაიკა ჩემი ასე გოხდა გული გალიქა წითელი მზე შავი ზღვა და ზღვაზე თეთრია აფრები ამ საღამოს შენთანა ვარ არ დამიწყო ზღაპრები ტვინი რატო ტყანით დასერჩილი მეტაფორებით როცა კვდება ვინმე ფანჩებს რატო იამბორებით საბაბი გეძლევათ წერის მეც ვერ ქაჩავთ გონებით ნაშას თუ კი მოთხნავ ტრეკში ნუ ტრაბახობთ სწორებით ვერ შეგიდგები ნაზად ნელ-ნელა შენ მყავს შეყოფას გავხარ შენ ხარ ფეიკი ნეიმიც არ გაქვს ბადრია მგონი თავზე მალავს ესე ბო მოიძრე მასკა ესე ბო მოიძრე მასკა ეი იო, MC ჩემგან ხელმარცხნივ მეორე რაუნდი. ახალ პროექტს მე მივაგენი, მაგრამ ხედავ რო სუსტების ხროვა. ერთმანეთზე რო გადაგადნოთ ერთი წესიერი ვერ გამოვა. თავი გამიხდა მე საწვალებელი, იმიტომ ფანჩებს ვერა იცილებ. არ ვარ მე აქ ამ მასწავლებელი, მაგრამ ვერსის ბოლოს გავიცინებ და მე დავაუნდარე მის დავამუღამე ის გავასუხარე ის გავასუმალე გაღმა ნაპირზე. შენი სიმპათია ალბათ ისაა, რო სარკეში თავი გარიზე. ვერსებით გიჩვენებ ნამდვილ მაგიას, ისედაც გეტყობა რომ ოროსანი ხარ. ონლაინს გიტარებ 40 აქედან, მერე სულ ჯოჯოხეთში წავიდა. არასწორად მაფასებ მე შენ არასწორი გაქვს ეგ ბაზარი. ერთადერთი რაც სწორი გაქვს შენ არის მხოლოდ ნაწლავი. მისი ფანჩი არის შენ თუ ცეცხლი ხარ მე ვარ წყალი. მიდი დაიკარგე ბავშვო გაკვეთილი გაქვს სასწაული. ვერ აღიქვამ მე შენ მეტოქე და წარმოგიდგენ აქა უფრო როგორც კი ბედ. რადგან შენზე დაბიჯებით უფრო მაღლა მარტივად და ზემოთ რომ ავიდე. შენი დიფენსი ვერ გიშველი აქ დაგეხვეწები რამე არ დაიწყო. ვერ დამაჯერებ ვიდეოს მიხმარო ჟიური შენზე არ კაიფობს. არ მჭირდება შენთან გელად გადაქცევა ისეც დაგაგდებ მე ამ ღამეს. და მე იცოდე არასდროს გაჩვენებ მეორე მხარეს აქ როგორც მთვარე და მე ვდებ დღეს შედეგს და უნაყოფო ხეები შეხმეს ამ შედევრს სხვა ქვეყნებ რათა წარმოდგენა შეგექმნათ ჩემზე. აი ჩემ ტრეკს თუ ვერ ხედა რომ I am better just like Homelander შენ ხმას ვერ უშველის ბლენდერ. პატიოსანი შრომა დასაცინი არ არის თუნდაც შენ იყო მენაგვე. ვიცი კიდია რამდენს გაგიტა როგორც უხელფასო მეკარეს და მე ვარ ეს ვიც უარი განაცხადა ჟიურობაზე თვეების წინ რასაც ხედავ მხოლოდ იმას რითავ არ გაქვს უნარი შენ შედევრისთვის. მგონია ზომები ლაპარაკს სწავლობენ როცა ჯეო რეპერები ტექნიკურობენ ამის მაგალითი ჩემი მეტოქე და მისნაირებიც რომ მედიდურობენ ჯვარიდი რიტმებით ამ დემონს მე მომიწევს რომ სწორი დონის გავდევნო. ვაფშე არ ვიცნოდა როგორ უნდა ვწერო მაგრამ მაინც მისწევს რომ ჩემით გავტენო. შენ ვინ ხარ ბიჭო რეპის საბაზისოც არ იცი ტრეპითის ტრეკზე სათაური გაქვს დრილის ვაიბი. რო შევდიოდი კლასში შენაირები ფეხზე დგებოდნენ ძერს კი ტიპი უნდა იყო ჩემს თავით რო ხვდებოდე. პროექტს სამი რაუნდი ვაჩუქე რადგან თქვენს რაუნდებზე ვარწყიე. მესამეში თავს გაქნევი ერთ ამის რაუნდები გადაახვიეთ. დღეს შენ ჩემი პაიკი ხარ აქა რომელიც მე უმოწყალოდ გავწირე და ეს შენი რეპი შენი Facebook-ივითა რატო არის ცარიელ. პროექტში რამდენი არის მაგრამ მე მხოლოდ გირთხავ შენ როგორც ენთერს. ორი თვეც რო დაგვლოდებოდი ვიცი ვერ შექმნიდი შენ ესეთ შედევრს. შენაირ ერთი არ მეყოფა და კიდევ ორი მოვიდეს. ამოგაცლი ვერ ხმას მე თითქოს ვიყო მოისეს. ამ სფეროში მე უკეთ ვერკვევი და შენი მოგების არ არის პონტი. FL Studio ჩემთვის აპლიკაცია შენთვის თვითმფრინავის ბორტი. რაუნდი. ეი იო, MC ჩემგან ხელმარჯვნივ მეორე რაუნდი. არ გიშველი ზაუდეში სისხლით მოვრიდეთ TikTok დრაფტში შენახული ვერსი ჩემ დღეს მოიგებ. ჩემი დიქცია ცოტა ფიცხია ვერსი მოკლედ გადამიქცია შენ რო წააგებ დავდე ფიცი აქ ვიცი რისთვის გადმოიწია. ამ რაუნდზე ვიწვალებ ბევრი იმიტომ რომ სიმწარე პეშ ვაგზავ ვერ გახევ ხელით ისმენ ნათხრობი ჩემი თქვენ ასლში მე კიდე ისედაც ზევში მაბრალე მიდი რო ვიპარო ფლოუს PvP ევროპა I'm gonna show. მე ბიძასოსო ვარ მოგზაურობ სამი თონა წერით წავიღებ შოους. არ გესვი უბრალოდ გუნდაო ბოი რეპერის როლს გებ თამაშობ ბოი. ეს ფლოუ არ გიყმეს თამაშობს ბოი. კლასი ვარ შენ კიდე კუთხეში ბოი. ბეთლის სურვილი თავის შენი ტრეკი ვნახე. 40 ნახვა ქონდა და 40-ვე ჯერ მე ჩავხდე მაგრამ უნდა ვაღიარო შენში ნიჭიც დავინახე. აი მაგალითად ნახე ყლეო სმენის ნიჭი გაქვს ისმენ გაწובה ხინულ სიმწრის გარე თუ არა გაკეძებე შიგნით ფიქრია ფიფქია ფიქრია ფიფქი ტრეკს ზეროს ნუ ნახოს იმკი რას პოზიორობ გაკლიალიფი მიკრო და აგდე აკეთებითი როგორც სიმაღლე არა გვაქვს ნიჭი შენ თუ ედითი მე მიჭირს თვენი ჩასალბე დაუძახე ინსპექტორ გაჯეტეებს ცოცხლ ფლოს ფანჩ რას ეძებ მინაშ ფოტოს უმწრევ გაზეთზე. ეი, ჩასაფე, დაუძახე ინსპექტორ გაჯეტებს, თავს ვარ ფლოს პანჩ რას ეძებ, ნაშ ფოტოს უძლებ გაზეთზე, საუკეთესო და მიყენეთო წერ და კომენტარში, თვითონ რო შეხედავ დემბელეა ოღონდ ბარსას რანგში, ხო და რას იჭიმებოდი თუ არ ქონდა შავი ტრაკი, იმას ოქროს ბურთი გაუარდა შენ კი სეიფ გარდე. 1 2 3 4 ეხა წამოვიცმე მე ამ განდონს, გადავჭამ ყველას წერ და კაცო, ხელი ავიფარე არ მომჭამოს, მტელმა მოიშორე კომპლექსიანო, სახეზე იფარებ კომპლექსიანო, ჰუდი მოიძრე კომპლექსიანო, ვინაობას მალავ კომპლექსიანო, ჩასაფე, დაუძახე ინსტრუქტორ გაჯეტებს, ცოტა ფლოს პანჩ რას ეძებ, ნაშ ფოტოს უმწრებ გაზეთზე, ეი, ჩასაფე, დაუძახე ინსტრუქტორ გაჯეტებს, ცოტა ფლოს პანჩ რას ეძებ, ნაშ ფოტოს უმწრებ გაზეთზე, შესტით მოგიგებდით უნდას ვიყო მუნჯი, ფოტოზე გეტყობა არ ხარ ნახატი შენ ფუნჯით, კუშით, მინდა რომ გავიდე კუშით, მაგრამ სადაა ფული? ეი, რეპერობა დაიწყო, ცხოვრება რო აიწყოს, ფეხი ფეხს დაიდოს, ნაშები დაიმხოს, მოწევ დაიქოს, მოწევ და კაიფონს, მაგრამ ჩემიღლე. ეს მაიკი გაზმან ნაიკი, ჩემთვის არის კაიფი, გალი აქ ნერგიერი ფანჩის მოამბია დამჭიდები მომხდარია ფაქტის ჩხეი გვიერთება დიახ მოსმენთ ლანში, ქალბატონებო და ბატონებო, დროებით გემშვიდობებით, შევხვდებით მესამე რაუნდში. ეი იოუ, MC ჩემგან ხელმარცხნივ, მესამე რაუნდი. Yeah. Shout out to Toli. განახებ flow, განახებ show, განახებ სამარხებ, ჩაგავწვენი დაგადებ წყევლას, ისევ ახალი ბარბის რამაზავ ვჭედავ, ვისი დამარცხები უეჭველი შენ აქ, მე დავდე ისეთი შედეგი, რომ ვერ დადებ თქვენ ესეთებს, ჩემი დანახვისას თქვენი ვენები დაეშუშებს, ეძებდნენ ესეთებს, მე შედევრებს აღარ ვაჩუქებ შემდეგებს, ჩემ შექებებს თქვენ ვერ შეძლებთ და იმსახუროთ ის შემდეგ წელს, არა მომიდო მე ფეხბურთი, შენც არ ამყავდე ლამილი ამალი, შენ მხოლოდ მაშინ ხარ მაგარი, როდესაც ცარიელია კარი, ჩაგანაცვლეს იმიტომ რომ ვიღაცამ დამიზადნა, აგარჩიეს იმიტომ რომ არჩევანი არ ქონდათ, შენაირები ნეტას უზამენაში რატოა ნითი შენ თუ არა გაქა იშრომითა არ მოვა, ფარებია გამჭვირვალე მითო იზი გაგიტანი რა გიწვით აიტანე თუ არა და გაგიტანენ ეს ტკივილი გადიტანე თუ არა და ფანი ხარ შენ რო გრძნობდი ვარ გადახარშია აზრი არ აქვს ამბარებს გამოვიყენებ განბარებს ბაუნსისგან შენ ზამბარებს აფუჭებ ასე დაგფარე გინდა იყო ცნობილი მაგრამ დაგწვავს ჩემი გეიზერი ირაკლი ქვია მაგრამ შენ ვერ გახდები გეიმერი დავწუხდები რო არ ვიცი შენი stage სახელი ჩამოგითვლი რანდომებს და აბა შენ ყურადღებით MC TBC MC ბუფეტი MC ლიმბო MC მაჩეტე რაც არ უნდა დაერქვა ვერ უშველი შენ ნაწერებს და მე ავხწერე მისნაირი ხო ძალიან ბევრია შენაირები შატალოზე სულ კლასში რჩებიან ჩემი 100k ნახვები აქ თავისას ბაზრობს TikTok-ზე მაღალი ინტელექტი და იუმორი ზეციდან მე მიბოძეს შენაირ ვარსკვლავის მეციდან მყრი და ეგ იცოდე ხო და ამიტომაც ბიჭო მიქაელი მიწოდე არაფრის გარა გავაკეთე თან გატეხილი უნდა გავამთელო აქ ერთი ასად მე გავაბერო და ია არ არის პერელ ჩემი კუმირი და არ ვარ მე მოსწავლე ფულასი ხო და ახლა იგემეთ ფალასი რადგან მოსწავლე ვარ მეტ ახასი შენობებს ვაფეთქებ იცი ვარ ბევრი შენ აქ სულ მეორე ხან კევინ ლენონი მოვედი სიკვდილი ფიცი ან ნეკრონი ხო და ეს ფლოუა თავად და ქერონი ჩემს რუტეში ხარ როგორც მაგელანი პირველმა დავამტკიცე რომ ბანძი ხარ შენ აქ არა ხარ ჩემი ნახევარიც მე კი აქ თაყაიშვილის განძი ვარ ამ მაიდას არ აქვს შანსები ნოიზის ახალი მმართველი სანამ პროექტში მიგალაგეთ თქვენს უყენალი ადგილზე დადგეთ რახან შენზე მაქვს ცოტა მასალა ნუ ფიქრობ ვერ ავაშენებ ვერსებს ტონი სტარკი ვით ნაგა ვისგან მე რა ხერა მაგარი რაღაც შევქმენ ფეხბურთი და რეპი ერთად ვერ გამოვაგაიგე ორი კურდღლის მადევარი იცი რასაც დაიჭერს არ გამოვძვრე ტელეფონში ბიჭო ენა ჩაიგდე პრომეთეს რომ იყო შენგან არ ავიღებ ფაიერს როგორც ხედავთ მოახლოვდა ბითის ბოლოც დაგვიდგა ორი ნო-ნეიმი და ვნახოთ სახელს ვინ გაითქვავს სადაც მე ვხმაურობ იქა დანარჩენმა ჩაიჯვას თუ ვერაფერი ვიკისრე ეს ვერსებიც დაიწვას რაუნდი. ეი იოუ, MC ჩემგან ხელმარჯვნივ მესამე რაუნდი. ფეიკები მეხვევიან თავზე ტანჯულ ლავარებში წერე და ვერ გევიმართ აქედან გეინაზე კი ხარ და განზე ხელს ჩამოგდე მოგვიწერ გვამზე ბლოუში ვაჩიც ხო ქმარზე თამადა თუდად რო ავიღებ თავზე ბეწვის მერე ბროშურები გამოკარი თხეზე კიდევ ერთი რეპერია ვარჩიე და ვიღებ ხლეს მაიკ ვინას დაიჭირა ჩემს პირისპირ გაჩაზეზე ვინაობას გიწვა უკეთ ვიდრე გოგოს რუჯი მზეზე ვამღერებ ამ შტერებს გამკლოვა ამ კედებს რომილია აყლევებს ძვირფასი ვარ შუაზე ნაკრძალი გაგდებ შენ აქ მე ვდგავარ. წევში მე ვმართავ გარტყმებში მე ვწერ მხარს თეძენ გევასება ალბათ ბაძავ ბევრ რამეში ისე გადააკურთხა ტიპმა რომ ჩემს DNA-ში ან და მისაბაძი რა აქვს ან რა მისაბაძირებში მეტაფორა ხმა მაქვს ვერ დაეწევიან მას ეფერში ისეთი მშიშარა ბიჭი და ხუჭო ბანას მაშინ რო იხუჭებოდა ბავშვი ეს იკეტებოდა სახლში ესე მალებოდა ყველას ინტროვერტი ვიდრე ბანი იმდენი ედიტი აკეთა ტიკტოკზე გაზროტყავი ხო და ეხა მოგიგებ და იუთუბზე საიდები გადმოახვიე ვიდეო გამიკეთე ედიტები ჭკვიანური ჩემი სვლები მოგიგებდი თუნდაც შეში ყველა გატიკტოკერდა ვინ სეზონი მოიგო ბეჭი არც წადი სცენარები წერეთან ცეკვეთან გარეპეთან და ტრაკი გაიკერეთ. ტიკტოკზე რო შეიყავი ბეთლის ედიტებზე გაორმაგება ჩაირთო არც დაკითხა მკერდზე. ეი noisy boy აგირებ ტვინს შეგვის stories აკეთებ ბიტი აქ ვარ შოკი მანახე ზღვა აქ ვარ შტორმი. Noisy boy აგირებ ტვინს შეგვის stories აკეთებ ბიტი აქ ვარ შოკი მანახე ზღვა აქ ვარ შტორმი. შენ და რეპი თითქოს 13 წლის გოგო სიგარეტით ხელში მეტრო გაზრდ შთაგონება შუმად ღერი ხელში უბანზე ვარ მგელი ბიჭი ყმუ კი არ წერდი ისე უშნუ არტისტი ხარ სარკეში ხარ ბიჭო დრეიკ ბავშვობიდან მგელი ბიჭი მელიებზე ვნატრობ ჩემი დროა შენი ჭამა სუფთა თევზში უნდა ვნახო პირველ ბედზე უნდა გთხარო MC შვილობა და ვკარგო შენ ხარ ქალიშვილი ნატო ენით აღუწერეს კადრობ ეი იქ pain 300 ფლოუ მაქვს ვარ არა გველი ფანჩები მეტი მწემთა და ველში მაგ ბას ხედი სიმართლე წვეთში შემნაცრ ვარ წმინდა MC მოსაწვევი ხარ ბოი ჩემთვის მოსაწევი ხარ ბოი ჩემთვის ეს არის ნაბასი და ჩემი ფერტვი ეხა დროა დავასრულო რეპი როგორც ახილოს მაგ ჰექტოლიატრია ბაწრით ისე გათრევ ვერსში ბედის ნახევარი ჩემი ურმი წავატრიე მსხვერპლ შენ ხარ კარი ჩემთვის ბურთი ბითი მუდამ გამაქვს ჩემი. ეი იო! ეხლა მოусმინოთ ჟიურის. მოგესალმებით. Flow Bars. წარმატებას გისურვებთ. კარგი წამოწყება არის და ბევრი ასეთი პროექტი ჩვენ ქვეყანას და ახალგაზრდებს ნამდვილად ჭირდებათ. შესაბამისი პროექტები, რომ უფრო მეტი და მეტი იყოს და უფრო მეტი ახალგაზრდა ვიპოვოთ, ბევრი ნიჭიერი ვიპოვოთ. ამიტომ მივესალმები ამ ყველაფერს. რაც შეეხება ეხლა ბეთლს რა, Noisy Boy და ჩხეი, ორივე ძალიან მაგარი ბიჭები ხართ, გილოცავთ. მაგარი ბეთლი იყო. მოდი ეხლა ესე დავიწყებ რა. პირველ რაუნდში Noisy Boy-ს უფრო მეტი ფანჩი მომხვდა ყურში ვიდრე ჩხეის და ვიტყვი რომ პირველი რაუნდი იყო Noisy Boy-ს, ასევე მეორე რაუნდიც იყო Noisy Boy-ს. და ანგარიში იქნება 2-0 რაუნდებში. აი მესამე რაუნდი იყო ძალიან ტოპი რა ჩხეის ისეთი ტოპი რაუნდი იყო, რომ არ ვიცი, ნებისმიერ პროექტს დააკვდებოდა მართლა რა. Noisy Boy-ს ვხედავ მე battle არტისტად, აი ჩხეი შენ ხედავ უფრო მეტად ტრეკებში, იმიტომ რომ ისეთი სასიამოვნო ტემბრი გაქვს რა, ჟღერადობა გაქვს. სხვათა შორის კი რამეს ვაიბები წამოიყო რა, რომ აი შენ ტრეკებს დავჯდები და მოусმენ რა. აი Noisy Boy-ს ბეთლებს დავჯდები და მოусმენ, იმიტომ რომ ბევრი ისეთი ფანჩი დავიჭირე, რაც ბეთლს ჭირდება და კარგი იყო რა. ამიტომ ამ კულტურისთვის ორივე ვფიქრობ, რომ წარმატებულები იქნებით, მაგრამ ნუ ჩხეი მე აქ ხედავ შენ რა. წარმატება პროექტს, კარგები ხართ, მალადეც. ნუ ჩემი ხმა Noisy Boys და წარმატება ბიჭებო ორივეს. კარგები ხართ, მალადეც, ბრავო. გამარჯობა. მოვისმინე არტისტების რაუნდები. ნუ პირველი რა თქმა უნდა რესპექტ ორივეს მონაწილეობისთვის და ორგანიზატორებს წარმატებები ახალი პროექტის წამოწყებაში და ახალი პროექტის განვითარებაში. პირველი რასაც გამოვკვეთავდი, რაც რა თქმა უნდა არ ღებულობს მონაწილეობას ჩემ საბოლოო გადაწყვეტილებაში, მაგრამ ყურში მარტივად მომხვდა ეგ არის, რომ ნოიზის ჩანაწერის ხარისხი უფრო მაღალ დონეზე იყო და ჩემთვის უკეთესი იყო ტექსტის გარჩევა, რადგან აი ჩხეის რამდენიმე რაუნდზე უკან მომიწია, ანუ ორ რაუნდზე უკან მომიწია დაბრუნება, რომ ტექსტი უკეთესად გამეგო, უკეთესად გამეაზრებინა რა ქონდა დაწერილი. რაუნდებად არ გავანაწილებ, რადგან სამივე რაუნდში, ნუ თითქმის საერთო განსხვავებები წარმოიჭრა და საერთო განსხვავებებს მივაქციე ყურადღება. პირველი რითმების დალაგებაში, იმიტომ რომ ჩხეის რამდენიმე რითმი, ანუ ერთი და იგივე სიტყვაზე ქონდა დალაგებული, კი მსგავსი რაღაც გამოიყენება ზოგადად ლირიკის წერაში, მაგრამ ცოტათი ზედმეტი იყო ჩემთვის და ყურისთვის ზედმეტი იყო. ნოიზის ალბათ რა რჩევასაც მივცემდი და ეგ არის, რომ. კი, კარგი არის სწრაფი flow, მაგრამ ყოველთვის, ანუ არ უნდა, არ არის ის საფიქრალი, რომ აი სწრაფი flow რაღაც შთაბეჭდილებას ტოვებს. კი, რა თქმა უნდა ტოვებს რაღაცას, მაგრამ არა იმ მხრივ, რომ აი ჩქარია და კარგია რა, სადაც საჭიროა გამოიყენო, სადაც რითმიკა საჭიროა, რომ კაცმა თავი აქანაოს და ბაუნსი ქონდეს, გამოვიყენოთ და კარგი არის. მაგრამ თუ იმას ამჩნევ, რომ აი სწრაფ flow დროს ენაგებნევა, ვერ გამოთქვამ ასოებს ან სიტყვებს, ჯობია შეანელო და შინაარსი ჩადო, ვიდრე ენა დაიბა და ცოტა არაკომფორტი შექმნა სმენის დროს რა. სამივე რაუნდი კარგი იყო, თავისი პლუსი და თავისი მინუსები ქონდა ყველას, ორივეს სამივე რაუნდს. ჩემი საბოლოო ხმა ნოიზის. წარმატებები. სალამი მეგობრებო, მოусმინე ექვსივე რაუნდს იდეაში. ცოტა ბარების ნაკლებობა იყო და ნუ ჩემთვის პირადად დიქციის და ფლოუს ხარჯზე მოუგო Noisy Boy. ხო და წარმატებები ორივეს გააგრძელეთ, დიდი პოტენციალი გაქვთ, მიაწექით, თქვენ იცით. Ey yo, ამ Season of Battle-ის გამარჯვებულია MC ჩემგან ხელმარცხნივ, Noisy Boy.